მოგალაცდით ისე, რომ თქვენმა სხეულმა იგრძნოს მაქსიმალური საყრდენი. იპოვნეთ გარემო, სადაც ყველაზე მეტად კომფორტულია თქვენთვის ამ მედიტაციის შესრულება. შეეცადეთ დაჯდეთ კომფორტულად, დააკვირდით თქვენს საყრდენს, მოაქციეთ ფოკუსში თქვენი სუნთქვა და მოდით დავაკვირდეთ, როგორ შემოდის ჰაერი თქვენში. თითოეული ჩასუნთქვისას ჩაისუნთქეთ ცხვირით 4 წამის განმავლობაში. 1, 2, 3, 4. შეიკავეთ სუნთქვა 7 წამით. 2, 3, 4, 5, 6, 7. ამოისუნთქეთ ხმაურით, პირით 8 წამის განმავლობაში. 3, 4, 5, 6, 7, 8. კიდევ ერთხელ ვცადოთ ჩასუნთქვა 4 წამის განმავლობაში. 2, 3, 4. გააჩერეთ ჰაერი 7 წამით. 3, 4, 5, 6, 7. ამოისუნთქეთ ხმაურით 8 წამის მანძილზე. 3, 4, 5, 6, 7, 8. გაიმეორეთ კიდევ ერთხელ სუნთქვის ტექნიკა. ჩაისუნთქეთ ცხვირით 4 წამის მანძილზე. 2, 3, 4. შეიკავეთ სუნთქვა 7 წამით. 3, 4, 5, 6, 7. ხმაურით ამოისუნთქეთ 8 წამის მანძილზე. 3, 4, 5, 6, 7, 8. ნელ-ნელა მიეცით საშუალება სუნთქვას, რომ დასტაბილურდეს, მოვიდეს იმ კონტაქტში, როგორც თქვენთვის კომფორტულია. წარმოიდგინეთ, რომ ყოველი ამოსუნთქვისას თქვენი სხეული უფრო მძიმე და მშვიდი ხდება. ამოსუნთქვა არის სიგნალი ტვინისთვის, რომ საშიშროება არ არსებობს. შეიძლება ახლა შფოთვის განცდა გაქვთ, მაგრამ ეს ნორმალურია. უთხარით თქვენს ტვინს, რომ მე უსაფრთხოდ ვარ. უსაფრთხოა ეს გარემო ჩემთვის. შფოთვა ხშირად იმალება სხეულის გარკვეულ ნაწილებში. მოდით სათითაოდ მოვინახულოთ თითოეული ნაწილი. დააკვირდით ყბას და სახეს. ხშირად ჩვენი განცდები, ემოციები ერთად იჭეტება ყბის არეში. თითქოს ეს არის ადგილი, სადაც ბევრი გამოუთქმელი ბრაზი დაგროვდა. შეეცადეთ მოადუნოთ ყბა. დაუშვით ენა ქვემოთ. გადავიდეთ მხრების ნაწილზე. აწიეთ მხრები მაღლა ყურებთან ჩასუნთქვისას. და ამოსუნთქვისას დააგდეთ ისინი დაბლა. იგრძენით სიმსუბუქე. გადავიდეთ მუცლის ნაწილში. მიეცით მუცელს უფლება იყოს რბილი. შფოთვისას ჩვენ მუცელს ვძაბავთ. ახლა კი მოდუნდით და მიეცით სუნთქვას თავისუფლად მოძრაობის საშუალება. წარმოიდგინეთ, რომ თქვენი გონება არის უზარმაზარი, ლურჯი ცა. თქვენი შფოთვა კი პატარა ნაცრისფერი ღრუბლებია. დააკვირდით ამ ღრუბლებს. ისინი მოდიან და მიდიან. თქვენ არ ხართ ეს ღრუბლები. თქვენ ხართ ცა, რომელიც მათ ატარებს. თუ მოვა ფიქრი, რა იქნება თუ, უბრალოდ დაარქვით მას სახელი. ეს ფიქრია და მიეცით უფლება ქარმა წაიღოს. ნუ შეებრძოლებით მას. ნუ გაჰყვებით. უბრალოდ უყურეთ, როგორ მიცურავს ცის კიდეზე.. გრძნობთ, რომ ფიქრები ისევ გითრევთ და აკვირდით შეგრძნებებს, განცდებს სხეულში. რა ხდება მან? რომელი ფიქრებია, რომლებიც ყველაზე მეტად ფოკუსირებენ ეხლა თქვენს თავში? და რომელი აზრებია, რომლებიც ყველაზე მეტად მოდიან და გაწუხებენ? რომლებიც უფრო დიდ ღრუბლებს აფორმირებენ? მიეცით თქვენს თავს სუნთქვით საშუალება, რომ იგრძნოს სხეულმა სიმშვიდე, უსაფრთხოება. უთხარით თქვენს გონებაში საკუთარ თავს. მე აქ ვარ. მე დაცული ვარ. მე შემიძლია გავუმკლავდე ამ დღეს ნაბიჯ-ნაბიჯ. ყოველი ნაბიჯი არის წარმატების ნაბიჯი. ყოველი ნაბიჯი მეხმარება გამთავისუფლდე და გავუმკლავდე ამ ფიქრებს. დააკვირდით სხეულს, შეგრძნებებს, ემოციებს და განცდებს. როდესაც მზად იქნებით, ნელ-ნელა ამოძრავეთ ხელები. შეგიძლიათ ნელ-ნელა გაიზმუროთ. მხოლოდ და მხოლოდ ამის შემდგომ შეგიძლიათ გაახილოთ თვალები და დააკვირდეთ სხეულში დარჩენილ სიმშვიდის ენერგიას.